ამ წუთებში ხულოში კურორტ ბეშუმში შუამთობის დღესასწაულისთვის სამზადისი მიმდინარეობს. დღის პირველი საათისთვის ირ პრეზიდენტს ელიან. დაახლოებით ამავე დროისთვის ელოდებიან ბიძინა ივანიშვილსაც. თავდაპირველი ინფორმაციით გადაწყვეტილი იყო, რომ ივანიშვილი ცალკე შეხვდებოდა მოსახლეობას. თუმცა ვრცელდება ინფორმაცია, რომ ის ოფიციალურ ღონისძიებაზე დასწრებასაც აპირებს. ამ დროისთვის ადგილზე 100-მდე სამარშრუტო ტაქსია მობილიზებული, რომლებითაც მთავრობის მხარდამჭერები ჩავიდნენ წარწერებიანი მაისურებით „მე მიყვარს საქართველო“. დღის განმავლობაში დაგეგმილია კონცერტები და დოღი. ადგილზე მობილიზებულია პოლიციის დიდი კონტინგენტი. ხალხის რაოდენობა თანდათან მატულობს, თუმცა ადგილობრივი მოსახლეობა ჯერჯერობით ცოტა. როგორ ემზადებიან ბეშუმში სტუმრების მისაღებად და როგორია განწყობა ამას ნოდარ ჩაჩუასთან შევიტყობთ, ის ახლა ხულოში იმყოფება. ნოდარ, მოგესალმებით, გისმენთ. დიახსოფო, თელეგზის განმავლობაში თითქმის თელეგზის განმავლობაში ხვდებოდა ის ადამიანები, რომლებიც გადაადგილდებოდნენ მარშრუტებით და თავად მარშრუტებში არიგებდნენ, უკვე ამ სამარშრუტო ტაქსებში არიგებდნენ ამ მაისურებს წარწერით „მე მიყვარს საქართველო“. ისინი ახლა სწორედ აქ იკრიბებიან, თუმცა ჩვენ ჯერჯერობით აქ ვერ ვხედავთ ადგილობრივებს, რომლებიც შესაძლებელია რომ აქ იყვნენ და აღნიშნავდნენ ამ დღესასწაულებს, რადგან ტრადიციულად როგორც წესი ამ დღესასწაულზე იკრიბებიან ხოლმე როგორც თავად ხულოს მუნიციპალიტეტის და ბეშუმის მცხოვრებლები, ასევე მაგავმთიანი აჭარის მცხოვრებლები და ასევე ტრადიციულად იმართება კულტურული ღონისძიებები. დღესაც იგივე მოხდება, ასევე დღესაც იგივე მოხდება და როგორც მე ამ წუთებში ვხედავ, აი უკვე აქ დაჯდა საქართველოს პრეზიდენტის თვითმფრინავი, რომელიც დღეს ოფიციალურ ღონისძიებას გახსნის და სავარაუდოდ დღევანდელ ღონისძიებას ასევე დაესწრება პოლიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილიც. მოსახლეობას ზემო აჭარელს ყველას მინდა მიულოცო შუამთობა, რომელსაც ზეიმობს მთლიანი აჭარა, მთლიანი საქართველო. ეს არის სახალხო ზეიმი, წესით არანაირი სხვა რამე ზედმეტი ჩარევები. წმინდა უბრალო სახალხო ზეიმია, რაშიც თვითონ ხალხი ღებულობს მონაწილეობას და სულითა და გულით მინდა მიულოცო შუამთობა ყველა მოქალაქეს. სახალხო ზეიმი შუამთობა, რომელიც აქ ბეშუმში იმართება დაახლოებით 1 საათში, სავარაუდოდ ასე არის ოფიციალურად გამოცხადებული, 1 საათში აიღებს სტარტს და დაიწყება სწორედ ის ღონისძიებები, რომელზეც მე თქვენ უკვე გესაუბრეთ. ეს იქნება კულტურული ღონისძიებები, როგორც ეთნოგრაფიული, ასე თქვა, ცეკვები, ძველი ხალხური ცეკვები, ასევე აქ იქნება ჭიდაობა, ძველი ქართული ჭიდაობა და დღევანდელ საღამოს კი უკვე დოღი დაასრულებს. დიდი მადლობა ხულოდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. მე შეგახსენებთ, ამ წუთებში ხულოში საქართველოს პრეზიდენტი ჩავიდა გუშინ კის მესტიაში იმყოფებოდა.